მიდავართ ხოლმე. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ დღის მთავარ საინფორმაციო გამოშვებას, მე ნინო კაპანაძე ვარ. Რუსთავში დღეს რამდენიმე საათის განმავლობაში ვებხვსეძებდნენ, თუმცა მტაცებელი ცხოველის გამოჩენის შესახებ ინფორმაცია არასწორი აღმოჩნდა. ქალაქში შეიძლება ითქვას, რომ პანიკა მოიცვა. რა ხდებოდა დილიდან რუსთავში, ამის ჩემი კოლეგა სოფო ცერცვაძე არკვევდა. Რუსთავში დღეს მტაცებელ ცხოველს ეძებდნენ. დილიდან სოციალურ ქსელში ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ ვეფხვის სასტუმრო რუსთავის მიმდებარე ტერიტორიაზე ნახეს. ქალაქში ვეფხვის გამოჩენის შესახებ რუსთავიდან 112-ში რამდენიმე ზარი შევიდა, თუმცა გამოძახებაზე მისულმა სპეციალური სამსახურის თანამშრომლებმა ვერც მტაცებელი ცხოველი და ვერც მისი კვალი ვერ აღმოაჩინეს. წამოდით აქეთ! უკან წამოდით, უკან! მოგვიანებით გავრცელდა ინფორმაცია, რომ მტაცებელი ცხოველი რუსთავის კულტურისა და დასვენების პარკის ტერიტორიაზე იყო. ადგილზე მისულ ქრონიკის გადამღებ ჯგუფს პარკის ორივე შესასვლელი დაკეტილი დახვდა. როგორც დაცვის წევრებმა განაცხადეს, 112-ზე შეტყობინება შევიდა, რომ პარკის ტერიტორიაზე თბილისის ზოოპარკიდან გაქცეული ვეფხვი ნახეს. სამართალდამცველებმა პარკის ტერიტორიიდან მოქალაქეების ევაკუაცია მალევე განახორციელეს და სპეცრასთან ერთად ტერიტორიას ორი საათის განმავლობაში ათვალიერებდნენ. შეტყობინება ვეფხვის პარკში ყოფნის შესახებ არ დადასტურდა. გამოვიყვანეთ ყველა მშვიდობიანად, ჩაატარეს შემოწმება, შემოიარეს ორი საათის განმავლობაში ჩვენი პარკის ტერიტორია და არაფერი საშიში ცხოველი არ შეუმჩნევიათ. შემოვარდა პატრული ორი მანქანა, მერე მოყვა პიკაპები, ავიჩ ქვეყნის მანქანა და დაკეტეს სასწრაფოდ და რუპორებით გამოაცხადეს ხალხს, ეუბნებიან რომ გამოდითო. მიზეზი არ იცით რისგან? მე არ ვიცი ჩერ. სავარაუდო მიზეზი მაინც? Ну ეხლა ჭორის დონეზე, რავი, ვეფხვიაო. პარკის მუშაობა, გამწვანების მუშაობა. სასწრაფოდ უფროსე მოვინე რომ გაანები თავი მუშაობას, ევაკუაცია გააკეთეს უყველას აბსოლუტურად. ვეფხვია შემოსულიო. საგანგებო სიტუაციების მართვის სააგენტოს სპეცდანიშნულების რაზმა და საპატრულო პოლიციის თანამშრომლებმა მოგვიანებით მე-17 სკოლის ტერიტორიაზე გადაინაცვლეს და სასწავლო დაწესებულება შეამოწმეს. ამ შემთხვევაშიც ვეფხვის იყოფნის შესახებ ინფორმაცია ცრუ აღმოჩნდა. სამზებრო სამსახურიდან იყვნენ მოსული ინფორმაცია უცნობია. ჩემთვის ვინ დარეკა, ვინ მიაწოდა ეს ინფორმაცია და როგორც აღმოჩნდა ცრუგანგაში იყო. მაგრამ მათ გადაამოწმეს ყველაფერი, სპეცრაზმი იყო თუ საგანგებო სიტუაციებიდან იყვნენ მოსული. პადლები გარშემო მიმდებარე ტერიტორია ყველაფერი დაათვალიერეს და აღნიშნეს, რომ არაფერი არ არის საეჭო. დღეს რუსთავის საბავშვო ბაღის ეზოები ცარიელი იყო. ქალაქში შექმნილი პანიკის გამო მშობლების ნაწილმა პატარების სახლში წაიყვანა. დარჩენილებმა კი მთელი დღე სააღზრდელო ჯგუფებში გაატარეს. მშობლებმა რადგან დარეკეს და გვითხრეს, რომ აი ასეთი ხმებია ქალაქში და თუ ბავშვები ეზოში ხომ არ გამოგიყვანიათ და იმის გამო არ გამოყვავს ჩვენ მშობელი. მოდის, რაც გაიგეს იმის გამო, გაყავთ ბავშვები სათითაოდ. სოციალურ ქსელში გავრცელებულ ინფორმაციას, რომ რუსთავში თბილისის ზოოპარკიდან გაქცეული ვეფხვი შენიშნეს, რუსთავის მერიაც გამოეხმაურა. რუსთავის მერია მოქალაქეებს მოუწოდებს, ნუ გავრცელებენ დაუზუსტებელ ინფორმაციას და ქალაქში პანიკას ნუ შექმნიან. თბილისში ვეფხვის მიერ მიყენებული სასიკვდილო დაზიანებებისგან გარდაცვლილი 53 წლის ოთარ ცუხიშვილი დღეს საკუთარ საცხოვრებელ სახლში, სოფელ წერეთელში გადაასვენეს. ცუხიშვილის იდენტიფიცირება თბილისის ექსპერტიზის ბიუროში გუშინ გვიან ღამით მოხდა. ახლობლების თქმით, შემთხვევის დროს ოთარ ცუხიშვილი სამსახურეობრივ მოვალეობას ასრულებდა. ზოოპარკიდან გაქცეულმა ვეფხვმა კი მას სასიკვდილო დაზიანებები მიაყენა. ოჯახის ახლობლების თქმით, ცუხიშვილი აფხაზეთისა და სამაჩაბლოს ომის ვეტერანი იყო. ოჯახის წევრები და ახლობლები მომხდარში გარდაცვლილის ხიდა რაიმე სახის ბრალეულობას გამორიცხავენ და ფაქტს კონკრეტული უწყებების პასუხის მგებლობად მიიჩნევენ. ტელევიზიიდან გავიგეთ ჩვენც, რომ ვიღაცა დაგლიჯა ვეფხვმა. მერე უკვე ახლობლებმა ნახეს იქ რესპუბლიკურში შემთხვევით. არც გაუმხელია, არც ტელევიზიით არავის გამოუცხადებია სახელი დაგვარი და არც ოფიციალურად არავის არ უცნობებია. მას რაღაც საწყობი ყოფილა და იქ მანქანებს ცლიდნენ. ნათქვა მიიყო, რომ არაფერი საშიშობა არ ევლის მოსახლეობასო, ლიკვიდირებულიაო. ან ამ დროს დაგლიჯა და იმსხვერპლა ვეფხვმა, ახალგაზრდა 52 წლის კაცი. ვეფხვმა დაგლიჯა კაცი, გავიგეთ ეს. ვინ იყო არ ვიცოდი, ახლა ყველა ცოდვა არის, ყველა, მაგრამ საშინელება ყოფილა შეცვალს იგაცილი ბავშვს, რომ ასეთი სიკვდილი შეხვდება.
Ხანძარი კოსტავას 21 ნომერში დღეს დილით დაახლოებით 6 საათზე სურსათის მაღაზიაში ცეცხლი გაჩნდა. მომხდარი შედეგად არავინ დაშავებულა. ობიექტში თითქმის მთლიანად დამწვარია მაღაზიის ინტერიერი და პროდუქტის დიდი ნაწილი. განადგურდა ინფრასტრუქტურა. ამ დროისთვის უცნობია ხანძრის გამომწვევი მიზეზი. წინასწარი ინფორმაციით ხანძარი შესაძლოა ელექტროგაყვანილობის სისტემის გაუმართავებამ გამოიწვია. ობიექტზე რუსთავის სახანძრო სამშოლო სამსახურის ეკიპაჟი იყო მობილიზებული. მეხანძრეებმა ცეცხლის ჩაქრობა დროულად მოახერხეს. ამ ეტაპზე ზარალის ზუსტი რაოდენობა არ არის ცნობილი. მაღაზიის მფლობელები პროდუქციას აღწერენ, რის შემდეგაც მიყენებული ზარალის რაოდენობა დადგინდება. Რუსთავში მდინარე მტკვრის ნაპირზე გამორიყული გვამი დედაქალაქში სტიქიის დროს გარდაცვლილი აღმოჩნდა. ინფორმაცია ოფიციალურად უკვე დადასტურდა. გარდაცვლილი თბილისში სტიქიის დროს დაღუპული 95 წლის სული კონოზაძია. ის თამაზ ელისბარაშვილის ძაღლების თავშესაფარში დაახლოებით 5 წელი მუშაობდა. როგორც ახლობლები ყვებიან, ადიდებული მდინარის გამო სული კონოზაძე სატვირთო ავტომობილის სახურავზე ასულა და ოჯახში დასახმარებლად დაურეკავს. მის მერე მისი ადგილსამყოფელი უცნობი იყო. გვამს ექსპერტიზა ჩაუტარდა და მისი იდენტიფიცირება მოხდა. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა ჩვილი ბავშვების ვაჭრობის ფაქტზე რუსთავის სამშობიერო სახლის გენერალური დირექტორი ალექსანდრე ბარავკოვა, მისი მოადგილე კონსტანტინე მანჯავიძე და ახალი სამშობიერო ცენტრის ერთ-ერთი დამფუძნებელი ზია უგრეხელიძე დააკავა. დაკავებული სამი ბრალდებულის გარდა სისხლის სამართლის პასუხისგებაში კიდევ 6 პირია მიცემული. საქმეზე ჩატარებული გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულებმა განიზრახეს სამსახურაობრივი მდგომარეობის გამოყენებითა და მატერიალური სარგებლის მიღების მიზნით ჩვილი ბავშვებით ვაჭრობა. საგამოძიებო სამსახურის მიერ აღნიშნული პირების მონაწილეობით გამოვლენილია ჩვილი ბავშვებით ვაჭრობის ორი ფაქტი. რა დროსაც ბრალდებულებმა ერთ შემთხვევაში აიღეს 3000 ლარი, ხოლო მეორე შემთხვევაში 5000 დოლარი. ქრონიკის ჟურნალისტი დაკავებულების ადვოკატს ტელეფონით ესაუბრა. ლევან ზაქრაძე აცხადებს, რომ ისინი ბრალს არ აღიარებენ. აღნიშნულ ფაქტზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 153 მუხლით მიმდინარეობს, რაც სასჯელის სახით 12 და 17 წლამდე დებატით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. სამშობიერო სახლის დირექტორის დაკავებასთან დაკავშირებით ექსკლუზიური ინფორმაციას ქრონიკის საინფორმაციო სამსახური ფლობდა. პირველად ინფორმაცია მედია საშუალებებში ჩვენი არხის საშუალებით 14 ივნისის სპეციალურ საინფორმაციო გამოშვებაში გავრცელდა. მარალიერებენ დანაშაულს ბრალიედება ტრაფიკინგში 153 პრიმაური მუხლის მესამე ნაწილი. გაუგებარ სიტუაციაში თვიან მიაჩნიათ თავი. ამიტომ ბოლომდე მიყვეთ ამ საქმეს და დავამტკიცოთ მათი უდანაშაულობა. ბავშვის გაშველების თაობაზე მე ვერაფერს ვერ გეტყვით, იმიტომ რომ მაგ ჩვენ კომპეტენციაში არ შედის, არანაირად, მაგარი სოციალური სააგენტოს საქმე, შესაბამისად ის უწება დაკავებული ამ საქმეს. ჩვენთან ბავშვი იბადება, ჩვენ მშობიერობაში ვღებულობთ მონაწილეობას, რომ იყოს ბავშვი ჯანმრთელი, დედა ჯანმრთელი, დანარჩენ ჩვენ არ გვეკითხება არაფერი. ბავშვის რომელიც დატოვებაც მშობელს უნდა, ეს წინასწარ არის ინფორმირებული სოციალურ სააგენტო და სოციალურ აგენტს მიყავს ბავშვი. თვითონ გადაწყვეტს სად. ძალიან დიდი იმედია, რომ სულ ცოტა ხანში ეს დადასტურდება, რომ არის აბსურდი. მსგავსი რაღაც სამშობლოში არასდროს არ მომხდარა. გაგაცნობთ განცხადებას. მარცხენა სანაპიროს ეგრეთ წოდებული ძველი რუსთავის მოსახლეობას წყალმომარაგება შეეზღუდება. კომპანია რუსთავის წყალი ხვალ დილიდან გადაუდებელი ტექნიკური სამუშაოების ჩატარებას გეგმავს. კომპანია სამუშაოებს ჩათმის რეზერვუარის მკვებავ 800 მმ-იან მაგისტრალურ მილსადენის დაზიანებულ მონაკვეთზე განახორციელებს. სამუშაოების წარმოება კი წყალსადენის ქსელების წყლისგან დაცლას ითხოვს. მაგისტრალის დაზიანებული მონაკვეთის აღდგენის მიზნით ხვალ 19 ივნის 10-დან 18 საათამდე წყალმომარაგება შეეზღუდება და წყალს დაბალი წნევით მიიღებს მარცხენა სანაპიროს ეგრეთ წოდებული ძველი რუსთავის ქუჩების მოსახლეობა, ხოლო წყალმომარაგება შეუწყდება ჭყონდიდელის დასახლებას. ქრონიკა პირდაპირ ეთერში აგრძელებს მუშაობას. მარნეულში ეგრეთ წოდებული გარადოკის დასახლებაში ავარიული საცხოვრებელი სახლების საძირკვლისა და სადარბაზოს რეაბილიტაცია მიმდინარეობს. ავარიულ სახლებში ცხოვრება მოსახლეობას წლების განმავლობაში საფრთხის ქვეშ უწევდა. რამდენად ხარისხენეს სრულდება სამშენებლო სამუშაოები და როგორ აფასებს მიმდინარე პროცესს ადგილობრივი მოსახლეობა? ნახეთ მარიამ სოლოღაშვილის რეპორტაჟი.
წლების განმავლობაში ამ საცხოვრებელ სახლებში 40-მდე ოჯახს ცხოვრება ამორტიზებულ ფართში უწევდა. დაბზარული კედლები და ჩამოშლილი კიბის უჯრედის საფრთხეს არამხოლოდ უფროსებს, არამედ მცირეწლოვან ბავშვებსაც უქმნიდა. მოსახლეობამ დაბალსართულიანი კორპუსების რეაბილიტაციისათვის ადგილობრივ თვითმმართველობას წლების განმავლობაში რამდენჯერმე მიმართა, თუმცა რეაგირება მხოლოდ ახლა მოხდა. მოსახლეობა მიმდინარე სამუშაოების აუცილებლობასა და ეფექტურობაზე საუბრობს და აცხადებს, რომ მიმდინარე პროცესის დაუყოვნებლივ შეუსრულებლობა ფატალურ შედეგს გამოიწვევდა. ამორტიზებული იყო, ფუნდამენტები არ უარგოდა, არც შიგნით, სარდაფში, არც გარედან. რაც ციდან ჩამოდიოდა, ყველაფერი შედიოდა ქვევით სადარბაზოებში და ყაძლებში და ძალიან საშიში იყო, ალაგ-ალაგ სულ მოხსნილი იყო ცოკოლი. დიდი საფრთხის წინ ვიყავით, ჯერ ერთი, რომ ამდენი ბავშვები იზრდება ამ კორპუსში, მერე მეორე ის, რომ ჩვენ თვითონაც დიდ ადამიანებსაც გვიჭირდა ნამდვილად აქ მოძრაობა და სიარული, ზევით ნამდვილად ღამის საათებში მართლა ვერ ავდიოდი, აი სერიოზულად. და ეხლა რა ვიცი, მე დიდი იმედით ვყურებ ამას, რაც კეთდება დღეს. ამ ეტაპზე სამშენებლო სამუშაოების ფარგლებში ნგრევის პირას არსებული კორპუსების საძირკველი, შიდა და გარე ფასადი, კიბის უჯრედი და სადარბაზოები რკინა-ბეტონის კონსტრუქციებით მაგრდება. მუნიციპალიტეტის ინფრასტრუქტურის სამსახურში აცხადებენ, რომ აღნიშნული სამუშაოები მაღალი ხარისხით სრულდება, რაც მომავალში ბინების ნგრევის საშიშროებას სრულად გამორიცხავს. მთლიანად არმირება ხდება ფაქტიურად საძირკვლის, ისევე კიბის უჯრედი, იქცევება ბადეები და ამის შემდეგ მაგრდება მთლიანად კორპუსი. აღნიშნული სამუშაოების ორივე კორპუსის ჯამი მთლიანად შეადგენს 128.000 ლარს და აგვისტოს დასაწყისში დასრულდება მთლიანად სამუშაოები. ადგილობრივი თვითმმართველობის ინფორმაციით, მარნეულში აღნიშნულ დასახლებაში მსგავსი ტიპის სამუშაოები გასულ წელსაც განხორციელდა, რის შედეგადაც გამაგრებითი სამუშაოები სულ 11 საცხოვრებელ კორპუსს ჩაუტარდა. მე-11 კლასელების გამოსაშვები გამოცდების პროცესი გრძელდება. მოსწავლეებმა ტესტი ამჯერად ბიოლოგიაში ჩააბარეს. რუსთავის მეოთხე საჯარო სკოლის დირექტორის მამუკა ხამხაძის განცხადებით, გამოცდების მიმდინარეობის პროცესში რაიმე ექსცესს ადგილი არ ქონია. დღის მანძილზე პრობლემები არც ტექნიკური კუთხით შექმნილა. მოსწავლეების განმარტებით ბიოლოგიის ტესტი, რომელიც საშუალო სირთულის იყო, მთელი სასწავლო პერიოდის მანძილზე შესწავლილი მასალით იყო დატვირთული. ხოლო მოსწავლეებს გამოცდის ჩაბარება უკვე ფიზიკაში მოუწევთ. მე-11 კლასელებმა ტესტირება გუშინ გეოგრაფიაში გაიარეს. დღეს ქონდა ბიოლოგიაში გამოცდა, კითხვები იყო საშუალო დონის, არც ძალიან რთული და არც ძალიან მარტივი, რა თქმა უნდა, და დღესაც და გუშინაც მივიღე 10-იანი. რაიმე ტექნიკურ ხარვეს ან შინაარსობრივ საკითხთან დაკავშირებულ პრობლემას ადგილი არ ქონია. ტესტები დაახლოებით იმ სირთულის არის, როგორი მოლოდინიც ჰქონდათ მოსწავლეებს და მასწავლებლებს გამომდინარე სასწავლო პროგრამიდან და წინა წლების საატესტატო გამოცდების გამოცდილებიდან. გარდამის მუნიციპალიტეტის სპორტული ცენტრის სახელით მოასპარეზეს სპორტსმენების წარმატება თავისუფალი ორთაბრძოლების ტურნირზე. 13 და 14 ივნის გამართულ საერთაშორისო შეჯიბრში პირველი ადგილი ლევან კირთაძე მოიპოვა. მებრძოლმა გამარჯვების მოპოვება 150-მდე სპორტსმენს შორის შეძლო. გამარჯვებული ამ ეტაპზე ევროპის ჩემპიონატში მონაწილეობის მისაღებად ემზადება. გაუდაური სპორტსმენი, სადაც ვარდი შეხმე. კირთაძე ლევანი მაიღო პირველი ადგილი და ზურა ჯაძანიძე მაიღო მესამე ადგილი. მაღოფილი ვარ შედეგით, ორი სპორტსმენი გავიდა ორივე შედეგით. თბილისში ჩატარდა საერთაშორისო ტურნირი ბრძოლა წესების გარეშეში, სადაც დაუსპირისპირდი აზერბაიჯანელ სპორტსმენს და პირველივე რაუნდში ნოკაუტით გავიმარჯვე. Ну, მაღოფილი ვარ ჩემი შედეგით. სოფლიოში ომის კონფლიქტის ან დევნის შედეგად იძულებით გადაადგილებულ პირთა რიცხვმა რეკორდულ მაჩვენებელს მიაღწია. გაეროს ანგარიშის თანახმად 2014 წლის განმავლობაში იძულებით გადაადგილებულ პირთა რიცხვმა 60 მილიონი შეადგინა. გაეროს მიერ გამოქვეყნებულ დოკუმენტში აღნიშნულია, რომ მხოლოდ გასულ წელს მათი რაოდენობა დაახლოებით 8 მილიონით გაიზარდა, რაც იმას ნიშნავს, რომ სოფლიოში 2014 წლის განმავლობაში ყოველდღურად საშუალოდ 42.500 ადამიანი იძულებული ხდებოდა საკუთარი სახლი დაეტოვებინა. სამხრეთ კაროლინას შტატში ისტორიულ აფრიკულ ამერიკულ ეკლესიაზე თავდასხმას 9 ადამიანი ამსხვერპლა. თავდასხმა ჩარლსტონის ერთ-ერთ ტაძარში მოხდა. ქალაქის პოლიციის ცნობით 8 ადამიანი ტაძარში სროლის დროს დაიღუპა, ერთი კი მოგვიანებით გარდაიცვალა, მათ შორისაა ეკლესიის პასტორიც. გავრცელებული ინფორმაციით, ეკლესიაში ცეცხლი 20 წლამდე ასაკის თეთრკანიანმა მამაკაცმა გახსნა. სამართალ დამცველები მას ეძებენ. პოლიციის ვარაუდით მან თავდასხმა სიძულვილის ნიადაგზე განახორციელა.
Takov Sakartolo, Damosovnali, Amindis prognosis, Synoptikos Abisnovit, Holocaust, Savratis, Armosovit, Sakartolo, Sumetas Regionshi, Mosovnelia, Tolebati, Rublianoba, Natilobrim Zianiamidik, Nebarus, Tauchet, Tumta, Sagamos, Mosovnelia, Tuma, Harris Temperature, Ikneba. Ցանկացած դրսից 22 գամի պլյուս 12 գրադուսի սիտպոմ 22 գրադուսამდე գտնվება հայերի թատրիցարոշի գամից 17 դմանիշի դրսից 20 գամի պլյուս 10 գրադուսի սիտպոմ բոլնիշի նավարաուդեբիա դրսից 28 գամի պլյուս 16 մանեոլշի դրսից 30 գամի պլյուս 19 գրադուսի դեդակալոքշի դրսից 29 խոլ գամի 18 գարդամաշի դրսից հայերի 31 խոլ գամի 20 գրադուսამდე գտնվება ռուստավշից ասեվա դրսից 31 գամի պլյուս 20 Խոչաբադիա դա տրադիցիոնալ գադեցեմա ստուդիա 4 գոլոդება რომელიც არ უნდა გამოტოვოთ გადაცემა ზუსტად 10-ის ნახევარზე დაიწყება. ქრონიკა კი დღეს ამით დასრულებულია, მშვიდობიან ღამეს გისურვებთ და სამშაბათამდე გემშვიდობებით.